საგრძელებს გადაცემის ბოლოს კი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელსაც მოუხდა თავისი საუკუნოვანი გამოცდილების შემდეგ COVID-19-ზე გადაწყობა გარკვეული მიზეზების გამო. თუ როგორ გააცილა კურსდამთავრებულები, რა ხდება უნივერსიტეტში, რამდენად საინტერესოა და მნიშვნელოვანია ეს უნივერსიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ქეთი ფარცხალაძე გეტყვით. Ის სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოველთვის პირველ უნივერსიტეტად აღიქმებოდა ჩემთვის. ამიტომაც გახდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და მე წლები ჰქონდა ამ აღქმების თუ მოლოდინების შესაფასებლად გადასასინჯად. დღეს როცა მაგისტრატურას ასრულებს, დაბეჭდილებები უკვე საფუძველს ემყარება. თესევალობა ნიშნავს ხარისხიანი განათლების შესაძლებლობას, ნიშნავს იმას, რომ ხარ საქართველოს ნომერ პირველი უნივერსიტეტელი და ნიშნავს იმას, რომ ძალიან კარგი სტუდენტური პერიოდი გაქვს გავლილი. მარიამ ტატიშვილი 3500 თესევალთან ერთად პანდემიის წლის კურსდამთავრებულია. მათ ბოლო სასწავლო სემესტრის მსგავსად უნივერსიტეტთან გამოთხოვებად საგანგებო რეჟიმში უწევთ. ისტორიული ფოტოების გადასაღებად უნივერსიტეტში კუთხე რამდენიმე დღით ადრე მოეწყო. გამოსაშვების აღამოს წინა დღეს კი მთელ ქალაქს ეცნო, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში განსაკუთრებული სამზადისია. ყველას ხვალ ქალაქში დიდებული ამბავი. თესევ გამოშვება 20 წუთს. 2 აგვისტო, კრების დრო 18 საათი, ადგილი ონლაინ სივრცე. ვიდრე ღონისძიება დაიწყება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბოლო პერიოდს რექტორთან ვაჯამებთ. რა მახასიათებლებით აღწერთ თესევს განვითარებას? სანდო საერთაშორისო რეიტინგების მიხედვით თესევ გახდა ლიდერი რეგიონში და ეს ნამდვილად საამაყოვარეს წელს. Global News and World Report-ი არის ყველაზე სანდო ამერიკული სარეიტინგო სააგენტო, რომლის მიხედვითაც თესევ 1500 ფინალში გახდა 322 ადგილის მფლობელი. მე4-ჯერ ვარ Times-ის უმაღლესი განათლების ჩამონათვალში, ერთადერთი უნივერსიტეტი კავკასიიდან, შანხაის რეიტინგში 151 ადგილზე არის ჩვენი ფიზიკოსები. პუბლიკაციების რაოდენობით ჩემპიონები ვართ რეგიონში. ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმების კოეფიციენტი არის საშუალო ევროპული კოეფიციენტი. არის დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ისეთი, როგორსაც რექტორი ისურვებდა? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ნამდვილად არის წამყვანი სკოლა მთელს რეგიონში. ის უფრო მეტი ახალგაზრდა მეცნიერი უნდა გახდეს პროფესორი. თესევში გაიხსნა აკადემია ევროპეას, ევროპის აკადემიის წარმომადგენლობა, რომელიც ფარავს მთელს რეგიონს და ეს არის ჩვენი ძირითადი მიმართულება, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გახდეს ინტელექტუალური და სამეცნიერო ჰაბი ერთგვარი მთელი რეგიონისთვის და არა მხოლოდ საქართველოსთვის. 18 საათიც გახდა. სტუდენტები Zoom-ის პროგრამით ონლაინ სივრცეში იკრიბებიან. ამავე სივრციდან იღებენ მილოცვებსაც. დღეს 3500 კურსდამთავრებული ამთავრებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. წინა წლებს ნამდვილად არ გავს. 2800 სტუდენტი, ყოფილი სტუდენტიაც უკვე შეუერთა 300000-იან არმიას კურსდამთავრებულებს. ქვენ იქნებით თავარი აღშენებლები ამ ქვეყნის. ჩვენ სამწუხაროდ დღეს ძალიან უჩვეულო ვითარებაში გვიწევს აღნიშნვა დღევანდელი დღესასწაულების. ერთი კვირის განმავლობაში უნივერსიტეტმა მოახერხა გადალაგება ონლაინ სისტემებზე და ეს იყო ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ნებისმიერი ბიზნეს მიღწევა, თუ არის სოლიდარობა, თუ არის განცდა იმისა, რომ ჩვენ ვართ ერთნი. COVID-19 ღონისძიებას ლაიტმოტივად კი გასდევს, მაგრამ ონლაინ რეჟიმში ყველა სადღესასწაულო დეტალი დაცულია. ჩემი ხათია სამშობლო. ჰიმნი შესრულდა და უნივერსიტეტის კაპელამაც იმღერა. ღონისძიებაში ყველა ფაკულტეტი ჩაერთო. მანტიებიც მოირგეს, ძირითადად ესეც ვირტუალურად.
ნებისმიერ დროს, როცა კი გაგახსენდებათ ან მოგენატრებათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, Snapchat-ის საშუალებით მოირგოთ ვირტუალური მანტიები. მოგესალმებით. ონლაინ სივრცეშივე გამოავლინეს საუკეთესო კურსდამთავრებულები, რომლებმაც სტუდენტობაში აჯამეს. ნელ-ნელა აცნობიერებ, რომ ლექციები დასწრება არა სავალდებულო და ის სწორედ მაშინ იწყება ნამდვილი სტუდენტობა. ეცნობი მაღლივის ბიბლიოთეკას და ისინი უაღრავ მიც იმ არასებული სტუდენტის შესახებ, რომელმაც გამოცდილ გადაწერა მოახდინა. ყოველი ახალი სემესტრი იწყება იმ შემართებით, რომ წლის ბოლოს უეჭველი აიღოს სტიპენდიას და სრულდება იმ მიზეზებით, ძიებით, თუ რამ შეუშალა ხელი შენს მიზნებს. უმეტესად მიზეზი, რა თქმა უნდა, ყველა სტუდენტისთვის საერთოა. ბატონღაც გამოცდის წინაღამე უჩვეულოდ მოკლე და არასაკმარისია მთელი სემესტრის მასალის მოსამზადებლად. ბოლოს კი აღმოაჩენ ყველაზე მნიშვნელოვან, რომ პრობლემა შენშია და წარმატება ჩვენს ხელშია. ჩვენ თავად ვეხმარ ჩვენს წარმატებას. შეგიძლიათ გულში თითოეულმა თქვენთაგანმა თქვათ ეს მნიშვნელოვანი სიტყვები თქვენი კარიერის დასაწყისში. მას ასე. სამედიცინო ფაკულტეტის 200-მა კურსდამთავრებულმა ექიმის ფიცი უჩვეულო გარემოში დადო. უნივერსიტეტის კურსდამთავრებულ ავტორიტეტულ მედიკოსებთან ერთად. როგორც სამედიცინო პროფესიის წარმომადგენელი, საზეიმოდ ფიცავ. ჩემი ცხოვრება მიუძღვნა ადამიანის სამსახურს. ჩემი პაციენტის ჯანმრთელობა და კეთილდღეობა იქნება ჩემი პირველი საზრუნავი. არც საფინალო, ღონისძიების კულმინაციური მომენტი გავდა ჩვეულს, წინა წლებისას. 4 3 2 1 რადგან ჩვენ ვართ ვირტუალურ სივრცეში, ამდენად გადავწყვიტეთ ყოველი თქვენთაგანი ხუთის ნაცვლად იქნება ბუშტი, რომელიც აფრინდება ცაში. 2 1 3500-მდე კურსდამთავრებული ცხოვრების ახალ ეტაპს იწყებს. ეს პანდემიის წლის გამოშვება, თესეულ 2020.